მომავალი კვირა განსაკუთრებით დატვირთული და საინტერესო რეგიონის სახელმწიფოებისთვის იქნება. ყველაზე მეტ სიახლეს რუსეთის ფედერაციის მხრიდან შევიტყოთ, რომელმაც ეკონომიკურ ზრდასთან დაკავშირებით დაზუსტებული მონაცემები უნდა გამოაქვეყნოს. ანალიტიკოსების პროგნოზით, წინა კვარტალთან მიმართებით რუსეთის მთლიანი და პროდუქტის ზრდის მაჩვენებელი 5.5% იქნება, რაც მნიშვნელოვნად აჭარბებს თავად მთავრობის პროგნოზსაც. კიდე იმაზე მიუთითებს, რომ ქვეყნის ეკონომიკა სანქციების პირობებში მაინც იზრდება. გარდა ამისა, მომავალ კვირა ცნობილი გახდება რუსეთის მასშტაბით უმუშევრობის უახლესი სტატისტიკა. სავარაუდოდ, კვირის მაჩვენებელი 2.9%-ის ფარგლებში იქნება. აგრეთვე შევიტყობთ იმასაც, თუ რა ვითარებაშია ქვეყნის საწარმო ინდუსტრია და მარტშიც გაიზარდა თუ არა ეს მაჩვენებელი. მომავალ კვირას ინვესტორების ყურადღების ცენტრში იქნება მეზობელი თურქეთიც. 3 აპრილს ცნობილი გახდება, თუ რა ბედი ეწია ქვეყანაში ინფლაციას. ალბათ არავისთვის გასაკვირი არ იქნება, რომ სამომხმარებლო ფასების ზრდის ტემპი კიდევ უფრო მეტად დაჩქარდეს 79%-ამდე. ანალიტიკოსებს სწორედ ეს მოლოდინი აქვთ და ისინი ინფლაციის დონის 79-80%-ამდე ზრდას პროგნოზირებენ. გარდა ამისა, მომავალ კვირას თურქეთის სტატისტიკის სამსახური ინდუსტრიული წარმოების მონაცემებსაც განაახლებს. იმედები ქონიოთ, რომ პოზიტიური ვითარება მიმართულებით მაინც დაფიქსირდება. რაც შეეხება ევროკავშირს, მომავალ კვირას შევიტყობთ იმას, თუ რა ვითარება ევროზონაში ინფლაციასთან დაკავშირებით. სავარაუდოდ, საბაზისო ინფლაციის მაჩვენებელი 3%-ამდე იქნება შემცირებული, რაც იმას ნიშნავს, რომ ევროპის ცენტრალური ბანკის 3-მდე მაჩვენებლამდე ევროკავშირს სულ რაღაც 1 პროცენტული პუნქტი აშორებს და მისი მიღწევის შემდეგ დიდი ალბათობით მონეტარული პოლიტიკის შემსუბუქების ეპოქაც დაიწყება. ამასთან ერთად, მომავალ კვირას გასაჯაროვდება განახლებული მონაცემები ევროკავშირის უმუშევრობის სტატისტიკასთან დაკავშირებით. ასევე გაერთიანების წევრი სახელმწიფოები ეკონომიკური ზრდის და საგარეო ვაჭრობის უახლეს მონაცემებსაც წარმოადგენენ. შეიძლება ითქვას, რომ მომავალ კვირას ამერიკის შეერთებული შტატების შვებულებაში იქნება, რადგან ყველაზე მნიშვნელოვანი სტატისტიკა, რომელსაც ქვეყანა გაასაჯაროებს, უმუშევრობასთან იქნება დაკავშირებული. სწორედ ამიტომ შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ აპრილის პირველი კვირა საფონდო ბირჟებისთვის საკმაოდ მდორე და მოსაწყენი იქნება.